კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიო ქვეყნების ნაწილი კვლავ ჩაკეტილია, დახურულია ბიზნესების ნაწილი, მათი წარმომადგენლობები და კომპანიის პირადი შემადგენლობა, გუნდები დისტანციურად ამჯობინებენ მუშაობის გაგრძელებას ამ დრომდე. Ბუნებრივია, ძალაშია სხვადასხვა შეზღუდვები მსოფლიოში ღირსშესანიშნაობების და ცნობილი ლოკაციების მოსანახულებლად იმ პერიოდში, როცა ისინი საათში ალბათ ათასობით ტურისტ და სტუმარს იზიდავდნენ და სერიოზულ შემოსავლებს გენერირებდნენ. თუმცა იმ ქვეყნებში, სადაც ნოლ-ნელა გახსნეს ეკონომიკა, ტურისტული ადგილების გახსნაც დაიწყო შედარებით ნელი ტემპით, მაგრამ მაინც დაიწყო. ჩვენ უკვე მოგიყევით იმ წესებზე, თუ როგორ გაიხსნა მაგალითად პარიზში ლუვრი და მსოფლიოს ეს გამორჩეული მუზეუმი და ასევე გეტყვით რა ხდება ახლა სხვა ადგილებში, სადაც მიუხედავად ახალი გზამკვლევებისა, რაც როგორც ადმინისტრაციამ, ასევე ვიზიტორებმა უნდა დაიცვან, არის მაინც გარკვეული ცვლილებები და კორექციები, რაზეც CNBC-ის სტატია მოამზადა და მსოფლიოს ხუთ ღირსშესანიშნაობაზე საუბრობს. 9 სექტემბრის მემორიალთან 11 სექტემბრის მემორიალზე არის უფრო სწორად საუბარი, მოდის გიხდით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მუზეუმი, მათ შორის, რომელიც ნიუ-იორკში არის გახსნილი ამ ტრაგედიის შემდგომ. ეს მემორიალი, რომელიც მიძღვნილი არის ცნობილ ტრაგედიას, დაიხურა 13 მარტს. Და 4 ივლისს იგი სწორედ ყველაზე მნიშვნელოვან დღესასწაულზე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ხელახლა გახსნეს. თუმცა მუზეუმი კვლავ დაკეტილია და მემორიალთან მისასვლელი გზა ამ შემთხვევაში არის შეზღუდული, მხოლოდ ერთი გზა არის ნაკადისთვის დატოვებული და იქაც მკაცრად ნიუ-იორკში ითხოვენ პირბადის სტარებას. ტურები ჯერჯერობით არ არის ნებადართული, ვინაიდან მნიშვნელოვანი სოციალური დისტანცირება კლავძალაში რჩება და მემორიალთან მაინც იკრიბებიან ვიზიტორები ყოველდღიურად, თუმცა როგორც გითხარით, ეს ათასობით რაც იყო ტრაფიკი ყოველდღიურად 11 სექტემბრის მემორიალთან, რეალურად ეს ყველაფერი ხდება რაღაცა ალბათ მაქსიმუმ განზომილებაში ასობით, თუ არა და მეც საერთოდ მოგვიყვება და ჯალღონია ჩავიდა, დაბინავდა უკვე ნიუ-იორკში და იქიდან გვეტყვის. მეორე ღირსშესანიშნაობა, რომელზეც გვინდა დღეს გითხრათ, ეს არის ლონდონის თვალი, ასევე ცნობილი როგორც ათასწლეულის ბორბალი. ეს ლონდონის ერთ-ერთი გამორჩეული ღირსშესანიშნაობა, რომელიც 20 მარტს არის დახურული და ჯერ ამ დრომდე დაკეტილია. მისი გახსნის თარიღი უახლოეს პერიოდში გამოცხადდება, როცა ლონდონის თვალს გახსნიან, მაგრამ კაცად იქნება მოთხოვნილი სოციალური დისტანცირება და შეზღუდული იქნება ვიზიტორთა რაოდენობა, ცხადია პირბადეებით და კონკრეტული ერთი რიგის ნაკადის მიყოლებით. ასევე წინასწარ ცნობილია, რომ შეიზღუდება ნაღდი ფულით ბილეთის შეძენას. დუბაის ბურჯ ხალიფა 15 მარტს დაიხურა, 28 მაისს ხელახლა გაიხსნა ეს ტაჯ-მაჰალია. მას შემდეგ, რაც 7 ივლისს დუბაიმ საზღვრები გახსნა, საერთაშორისო ტურისტებსაც მიეცათ შესაძლებლობა, კი ბატონო, ეგ არის, ცათამბჯენს ეწვიონ. ბურჯ-ხალიფა მსოფლიოს ერთ-ერთი უმაღლესი შენობაა, რომელიც 124 სართულისგან შედგება, მაინც ტაჯ-მაჰალისკენ წავედით, ამაზეც ვილაპარაკებ ცოტა ხანში. ამჟამად ამ ღირსშესანიშნაობის მხოლოდ 30%-ია ათვისებული ვიზიტორებისთვის და შეზღუდულია ლიფტების გამოყენებაც. მოკლედ, ყველა ტურისტს ცხადია უკეთებენ თერმოსკრინინგს, პირბადეები სავალდებულოა, ხოლო ხელთათმანები ნებაყოფლობითი. ეს სხვაობა რომ დაინახოთ, ბურჯ-ხალიფას ამჟამად საათში საშუალოდ 150,000 უკაცრავად 150 ადამიანი სტუმრობს, მაშინ როცა პანდემიამდე საათში 1000 ვიზიტორს იღებდნენ. ეხლა გადავედით ჩვენი რეჟისორების და ანალიტიკოსების, გიორგი ფედოროვს და ბექა შარაშიძეს გულისხმობ უსაყვარლეს ტაჯ-მაჰალზე, რომელიც 17 მარტს დიახ აშენდა თქვენი ოჯახი. ინდოეთში ტაჯ-მაჰალი 17 მარტს დაიხურა და ჯერ კიდევ არ გაუხსნიათ. ადგილობრივმა მთავრობამ მისი გახსნის გადაწყვეტილება ამ დრომდე ვერ მიიღო, ვინაიდან ინდოეთში კორონავირუსი დაინფიცირების დღიური შემთხვევების რაოდენობა კვლავ დიდია და რაც ძალიან სამწუხაროა, მზარდია ეს ყველაფერი ინდოეთში. აღსანიშნავია, რომ ტაჯ-მაჰალი დღეში 70,000 ვიზიტორსაც სტუმრობდა, ეს განსაკუთრებით დატვირთულ დროს. მილანის კათედრალზეც გეტყვით, 9 მარტს დაიხურა იგი, ხოლო 29 მაისს გაიხსნა. ვიზიტორებს შეუძლია ტაძარში შესვლა, თუმცა მათ უნდა ეკეთონ ცხადია პირბადეები, გამოიყენონ ხელების დეზინფექციო ხსნარი და გაეზომონ ტემპერატურა. ამასთან ვიზიტორებს აუცილებლად უნდა ეკეთონ ხელთათმანები და რეკომენდირებულია, რომ ბილეთები შეიძინონ online.
კარგი, ახლა ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ პირველ ასე ვთქვათ დაწილში პროლოგებისა, რომელსაც ანალოპიაშთან ერთად პერიოდულად თავაზობთ. Თქვენ ახლა ეთერში ნახავთ კადრებს, რომელიც უკავშირდება რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი მაღალჩინოსნის ხაბაროვსკის რეგიონის გუბერნატორის სერგეი ფურგალის დაპატიმრებას. ოფიციალურად მას ინკრიმინირებული აქვს დაახლოებით იგივეა ვადებიდან გამომდინარე, რაც მამუკა ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს და ავთო წერეთელს. ვადებში არის საოცარი მსგავსება, თუმცა რუსები უფრო შორს წავიდნენ და თუ ქართველებს აქ ინკრიმინირებული აქვთ ფულის გათეთრება, სერგეი ფურგალს 2000-იან წლებში შეკვეთილ მკვლელობებში დასდეს ბრალი. გაახსენდა 17 თუ 18 წლის თავზე რუსეთის სამართალდამცავებს ეს ამბავი და გაახსენდათ მაშინ, როცა ფურგალის ავტორიტეტი განუხრელად იზრდებოდა ხაბაროვსკში და სერგეი ფურგალი, სხვა შორის ვლადიმერ ვოლფოვიჩ ჟირინოვსკის პარტიის წევრია და ვიდრე გუბერნატორად აირჩევდნენ და შემდგომ უკვე დაამტკიცებდა პუტინი, სერგეი ფურგალი მთელი ეს წლები ტრიალებდა სწორედ სახელისუფლებო წრეებში და სწორედ აი ასეთი მკვლელობის დამკვეთი იყო ამ გარემოცვის წევრი, შემდგომ უკვე უმსხვილესი რეგიონის გუბერნატორი. მაგრამ ეს რუსეთის ფედერაციაში, როგორც გითხარით, გაახსენდა ზუსტად ისე, როგორც აქ გაახსენდა და შეკერეს ფულის გათეთრების საქმე თბილისში. ცხადია ვოლფოვიჩმა, ანუ ჟირინოვსკიმ, რომელიც მისი მსგავსი რამდენიმე ქართველი პოლიტიკოსის მუზა არის, მათ შორის საქართველოშიც, მამლის ყივილამდე გაცილებით ადრე რამდენჯერმე თქვა ვარი ფურგალზე, ანუ თანაპარტიელი გუბერნატორის ხარდაჭერაზე, მიუხედავად იმისა, რომ სერგეი ფურგალის დაწესებას არნახული მასშტაბის გამოსვლები მოჰყვა ხაბაროვსკში, რომელიც იდეაში ეხლაც გრძელდება. გრძელდება ყოველდღიურად და რით დამთავრდება ჯამში არავინ იცის. შეიძლება განჭვრიტო კაცმა რით დამთავრდება, მაგრამ დღეს ყოველ შემთხვევაში სტატუსი ესეთია. დაპატიმრებულ გუბერნატორზე, ანუ სერგეი ფურგალზე, რომელიც საკმაოდ აქტიური იყო ბიზნესშიც თავის დროზე, ვერ ვიტყვი, რომ ის არ იყო ლოიალური პრეზიდენტ პუტინის მიმართ პირიქით. უკანასკნელი საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც პუტინის ინიცირებული იყო, ჩვენმა არქივმა საკმაოდ საინტერესო ამბები შემოინახა ხაბაროვსკის შერისხული გუბერნატორის აქტივობებიდან, სადაც ის ზრუნავდა ამ მრჩეველთა მაღალ აქტივობაზე, რომ მხარი დაეჭირათ იმ ცვლილებებისთვის, რომელმაც სრულად შეცვალა მართველობის ფორმატი ჩვენს ჩრდილო მეზობელში და საკანონმდებლო დონეზე დააკანონა მინიმუმ ორჯერ კიდევ დამატებით ვადით არჩევა ვლადიმერ პუტინისთვის. რომ ეს დანარჩენი ყველაფერი გასაგები იყო. რაც შეეხება ამ ბატონს, ანუ სერგეი ფურგალს, მასზე რამდენიმე ვიდეო მოგიმზადეთ და თემა შემდგომ, თუ რატომ გახდა ეს პიროვნება შედარებით გამორჩეული მმართველებს შორის და როგორ იღებდა ის გადაწყვეტილებებს ადგილზე, რეგიონში და რა თემებზე აკეთებდა აქცენტირებას მმართველობისა. საინტერესო ამბები და ვიდეოა და ვნახოთ. ჩაი ფუნთუშით. სამაგიეროდ მთელი ქვეყნის გასაგონად აქ ვირიან, რომ ცუდმა გუბერნატორმა მცირედ შეიმცირა საკუთარი და აქაური სახელმწიფო აპარატის ხარჯები. 11 მილიარდზეა საუბარი. 11 მილიარდს ხარჯავთ საკუთარ თავზე. ბავშვებს კი არც ცხვენიათ, ხო? სამოდო! სამოდო! 2014-დან არ ჩენდებოდა და არც ბინებს არ იგებდნენ. სრულიად მიუღებელი ამბებია და დიდად არც მაინტერესებს ამ თემებზე რას ფიქრობს ადგილობრივი საბინაო ფონდი ან მისი მართველები, რადგან თუ ასეთი რამ თქვეს, ხვალიდან უბრალოდ აღარ იმუშავებ. 871 მილიონი დარეზერვებულია და მხოლოდ უპოვართა გობოლთა დასახმარებლად არის გაწერილი. იმგვარად, რომ სხვა მას ამ თანხებს ვერ გამოიყენებს. რა ეკონომია? ეს ჩვეულებრივი თაღლითობა. არ გვინდა ახლა ეს სხვადასხვა სიტყვების რახარუხი ახლა. ეკონომია არა ის კიდე. ვინმემ გააფრთხილა ადამიანები, რომ ყიდულობდნენ ამას ყველაფერს ელექტროფიცირების გარეშე და საერთოდ მაინტერესებს. ერთი როგორ კვალიფიცირდება, როცა აი რაღაცას მოყიდია და ამ დროს შეცდომაში შეკავს მომხმარებელი. Нет, беспредел!
შემეშვით და ნუ მიგზავნით სამივლინებო მოთხოვნებს ხარჯების დართვით. ამ მივლინებებზე უზარმაზარი თანხები მიდის და მთავარი კიდევ ის არის, რომ ვართ მივლინებებში და მუშაობა არის ნული. მოკლედ, ვაჩერებთ მივლინებებს, ვაჩერებთ ხარჯებს, არ გჭირდება ასეთი მივლინები. ერთ-ერთ ინტერვიუში აც უკვე დატუსაღებული გუბერნატორი საუბრობს სახელმწიფო ვალზე რეგიონის მასშტაბით, რომელმაც მისი თქმით საშის 79%-იან ზღვარს მიაღწია და საჯაროდ აცხადებდა ეს პატივცემული, რომ ეს მაშინ, როცა ადგილობრივ მთავრობას და ბიუროკრატიასო საუკეთესო ოფისები აქვს დაკავებული და ძვირადღირებული ავტომობილებით დაიარებიან, რის შემდეგაც კიდევ დამატებით შეამცირა ადგილობრივი მართველობის ხარჯები და მათ შორის აუქციონზე გამოიტანა ფურგალმა სამთავრობო ბალანსზე რიცხული გემიც კი. საკუთარი თავის ჩათვლით ყველა გადასვა მგზავრობისას ეკონომ კლასში და სწორედ აი ასეთ გნებავთ მართველობით, გნებავთ პიარული, გნებავთ ხაბაროვსკისეული, ან რაც გნებავთ ის დაარქვით, მაგრამ რიგი მიზეზების და აი ამ ჩამოთვლილი მიზეზების გამო სერგეი ფურგალმა დაიმსახურა ადგილობრივების სიმპატია, რომელიც 30,000-იან, 50,000-იან მიტინგებში არის ყოველდღიურად რუსეთის ფედერაციაში გამოხატული, თუმცა ვლადიმერ პუტინმა უკვე დანიშნა ფურგალის ადგილმონაცვლე და დაპატიმრებული გუბერნატორი გაათავისუფლა საუკეთესო საბჭოთა პროტოკოლური ტრადიციების ლექსიკა ფრაზეოლოგიით ახსავსე განკარგულებით ნდობის დაკარგვისთვისო. ოღონდ ნდობა დაკარგა კრემლის თვალში დიდი ალბათობით, რადგან ხაბაროვსკში არავის ახსოვს არათუ ეს თეოდენობა მოსახლეობის გამოსვლის პროტესტზე, არამედ დღეში რამდენჯერმე გამოდიან და ორჯერ თუ სამჯერ იკრიბება მოსახლეობა საკუთარი გუბერნატორის დასაცავად, რომელიც უკვე ორთვიან პატიმრობას ლეფორტოვოს სატუსაღოში გადის. კარგი, ახლა მოდი მოუყვეთ მთავარი რამდენიმე მიზეზით მოუყვევი ხაბაროვსკის გუბერნატორთან დაკავშირებული ამბები. პირველი მიზეზი ცხადია, პროტესტის არნახული მასშტაბებია, რომლითაც რუსეთის ცენტრალური ქალაქებიც ვერ დაიკვეხნიან, თუმცა რუსეთის ლიბერალურ-დემოკრატიული, ანუ ჟირინოვსკის პარტიის ნიჭიერი გუბერნატორის ბედზე წუხილის გარდა, რომელმაც მოახერხა და დამყაყებულ სიტუაციაში ადგილობრივი მოსახლეობის სიმპატიები დაიმსახურა, სულ უფრო მეტად დამწყდა გული იმ მოჩვენებით თვითმმართველობაზე, რომელსაც ვუყურებთ და თვალყურს ვადევნებთ საქართველოში, რადგან არ მახსენდება ერთი შემთხვევაც კი, რომ საქართველოში რომელიმე გამგებელს, გუბერნატორს ან საკრებულოს წარმომადგენელს, მათ თავმჯდომარეებს ჰქონდეს ფინანსების განკარგვის, დაგეგმვის და აღსრულების ისეთივე თავისუფლება, რაც სრულიად არადემოკრატიულ რუსეთის ფედერაციაში. დიახ, ფაქტია, რომ ადგილზე რუსეთში მოქმედი ჩინოვნიკები, მერები, გამგებლები თუ თქვენთვის რა ვიცი, რა ქვია, პრეფექტ გუბერნატორები გაცილებით თავისუფალნი არიან რეგიონალური მართვის პროცესში, ვიდრე აი ამ ვებერთელა ოკუპანტი ქვეყნის სამხრეთით მდებარე ერთი ციდა მათი მეზობლის ადგილზე გამწესებულ დანიშნული და ვითომარჩეული საქართველოს ჩინოვნიკები, რომელთა დიდი ნაწილი ისე წავიდა თანამდებობიდან, რომ არ ახსნეს რა მოხდა, ან რატომ მიდიან მოჩვენებით და სრულიად ფორმალური ადგილობრივი არჩევნების შემდეგ. თუ რუსეთის ფედერაციის ოკუპანტური დამოკიდებულება საქართველოსადმი ვლინდება მათი უპირატესობით ადგილობრივი მართველობისას, დეკლარირებული ფედერალური მოწყობის ფონზე თან, თუ რუსეთის ფედერაცია ახერხებს და საქართველოზე უკეთ უხდის საკუთარ პენსიონერებს ყოველთვიურ ანაზღაურებას, რისი პრეტენზია გვაქვს მილიონობით კვადრატული კილომეტრით უფრო მცირე საქართველოს ვაჯობოთ ოკუპანტს, თუ არა უფრო გახსნილი თამამი და რეალური მართველობით? ჩვენ ხშირად აშოხები ვართ ამ თემას, გულისხმობ ადგილობრივ თვითმართველობას და დღეს ორი მიზეზი ნამდვილად ჩანს ხელისგულზე, რომ რეალური თვითმართველობის გარეშე ეკონომიკური წინსვლა ქვეყანაში არის უბრალოდ წარმოუდგენელი, მიუხედავად იმისა, რომ მესმის და ვიცი მომეტებული რისკები, მათ შორის სისტემური კორუფციისა რეგიონებში, მესმის და ვიცი, მაგრამ არსებობს ფასი განვითარებისა და რისკი მართველობის დროს, როცა ქმნის სისტემას გამჭვირვალეს და მდგრას და ადგილზე გამგებლები თუ სოფლის წმუნებულები არამხოლოდ საბუძე თუ ნარუშილოვკისთვის არიან მართველები და პასუხისგებლები, არამედ რეალურად ფლობენ რესურსს, მიიღონ გადაწყვეტილებები და შეცვალონ ინფრასტრუქტურა. რესურსში იგულისხმება მათ შორის გადაწყვეტილებები ადგილზე და ინფრასტრუქტურული ცვლილებებისთვის, რომ გამგებელი არ იყოს მართლა მხოლოდ ქაღალდზე. და კიდევ ერთი, არჩევნების წინ თვითმართველობის მოდელის სელექტიური დაზიანება არის უკიდურესად მავნე და მიუღებელი გადაწყვეტილებებს შორის, რაც კი
იქნა მიღებული ქართული ოცნების მიერ, მე არ ვაპერსონიფიცირებ ბათუმის თუ ხარაგაულის მერებს, ონის მესვეურებს თუ სხვებს, მაგრამ დანამდვილებით ვიცი, რომ ქართული დემოკრატიისთვის და მართველობისთვის სამი კვირის წინანდელი კასკადური გადაწყვეტილებები გაუგებარი კვლევის შედეგად მიღებული და მიღებულია ეს გადაწყვეტილება ადამიანების მიერ, ვინც აშკარად მწყალად არიან თვალასთან და სტატისტიკასთან. მინიმუმ მორიგ სისტემურ შეცდომაზე მიუთითებს ეს ყველაფერი მართველობაში და ეს არ აისახება პოზიტიურად ურთიერთობაში, მათ შორის ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან. მე წარმატებას უსურვებ ყველას, ვინც ონში თუ ხარაგაულში, ბათუმში თუ სხვაგან სარგებლობდა გულწრფელი მხარდაჭერით ადგილობრივი მოსახლეობის, რომელთა ცხადია, ყველა პრობლემას ვერ გადაუჭრი ჩვენი უკიდურესი სიდუხჭირის გამო, თუმცა ხაბაროვსკში მიმდინარე მოვლენებმა სწორედ აი ამ სათქმელის საღერღელი ამიშალა და გული დამწყდა, რომ წლებია ჩვენი თვითმართველობა გაცილებით და ბევრად დაბალ დონეზეა, ვიდრე ქვეყანა, რომელთანაც ვინარჩუნებთ პრეტენზიებს საკმაოდ კანონიერს და უფრო მკაცრადაც უნდა მოვითხოვოთ ჩვენი თემები ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. მაინც არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის 64-ზე და ამ COVID-ის გადამკიდეს გულისხმობ ამ ყველაფერს. ეს პაწაწინა 64 სად დარჩა ამ დედამიწაზე არ ვიცი, მაგრამ მოდი დიდ სამამულო ამბებს მივხედოთ მცირედი სააგვისტო პაუზის თუ შვებულების წინ. მაინც აქტიურდებიან პოლიტიკოსები, მერე დაისვენებენ, რადგან დამსახურებულად დაიღალნენ და მერე უკვე შემდგომ გადაწყვეტ ორთვიან დერბის გამართავენ და შევლენ წინა საარჩევნო მარათონში. დერბი და ამბები ჩვენი ეკონომიკის თავს გვიანი შემოდგომიდან მეტად ხელშესახები გახდება, რადგან სრულიად გასაგები COVID მიზეზების გამო. გახსოვთ ალბათ საქართველოს მთავრობამ ყოველგვარი ახსნის გარეშე გადადო დაანონსებული 1 ივლისი და საზღვრების გახსნა და შემდგომ დაკავდა ახსნა განმარტებით, რომ საზღვრების გახსნა დამანგრეველია ჩვენი ქვეყნის ჯანმრთელობის ვითარების გათვალისწინებით. COVID ვითარება იგულისხმება, რასაც პარალელურ რეჟიმში სრულიად კომპას დაკარგულებმა მიაყოლეს საზღვრების გახსნა ბალტიის ქვეყნებთან, გერმანიასთან და საფრანგეთთან და დიდად არც არავინ არ ახსნა, რატომ გერმანიასთან და არა პოლონეთთან, ან რატომ საფრანგეთთან, მაინცა და მაინც იმ ფონზე, რომ დღეს საფრანგეთის ჯანდაცვის მინისტრი ოლივიერ ვერანი, ესე ქვია ამ ბატონს, აცხადებს, რომ საფრანგეთის ტერიტორიაზე კორონავირუსის ეპიდემიის განახლების შემაშფოთებელი ნიშნები არსებობს, თუმცა საფრანგეთი მეორე ტალღისგან ძალიან შორს არის. არსებობს, ციტირებ საფრანგეთის ჯანდაცვის მინისტრს, არსებობს ქვეყნის ტერიტორიაზე ეპიდემიის განახლების ძალიან შემაშფოთებელი ნიშნები. ქვეყნის მასშტაბით 400-500 კლასტერია საფრანგეთზეა საუბარი. ვირუსის გავრცელება იზრდება, თუმცა მეორე ტალღისგან ძალიან შორს ვართ. აი ამას აღნიშნავს ეკატერინე ტიკარაძის ფრანგი კოლეგა და მანამდე საფრანგეთის ჯანდაცვის ამის რომ გაავრცელა განცხადება, სადაც აღნიშნული იყო, რომ ქვეყანაში ვირუსის გავრცელების ტემპი იზრდება და როგორც გითხარით 400-500 კლასტერია მთელ ტერიტორიაზე გამოვლენილი. ამას საფრანგეთის ჯანდაცვის სამინისტრო მარტივად ხსნის და ამბობს, რომ COVID ინფიცირებულთა ზრდა განპირობებული იყო იმით, რომ ვირუსის სიმპტომების მქონე მოქალაქეების ძალიან მცირე ნაწილი იტარებს ტესტს და გადადის თვითიზოლაციაში. და ახლა ჩვენ გვაქვს კითხვა იმ ფონზე, რომ გავიგეთ ბატონო, გარდაბნის რაიონში არის კონკრეტული პრობლემები და მაღალი ეპიდკერები და რისკები შესაბამისად ეპიდვითარების გაუარესებისა. ამ ფონზე რატომ გაიხსნა მაგალითად მიმოსვლა საფრანგეთთან და რა ლოგიკა ჩაიდო აი ამ გადაწყვეტილებაში? ან რა კალკულაცია და გათვლები არ გახდა საფუძველი სხვა ქვეყნებთან? ნებისმიერ თქვენში არჩიეთ გემოვნებით არ გახსნისა. ჩვენ ლოგიკა გვაინტერესებს გადაწყვეტილებების და მეორე გაინტერესებთ გარდა რამდენიმე სტატიისა საქართველოზე, სადაც ჩვენ შედეგებზე და მიღწევაზეა საუბარი ეპიდვითარების მართვაზე, რატომ არ იმუშავა და რატომ არ ქუხს პატარა საქართველოს სახელი ისე, როგორც შეიძლება ქუხდეს იმ ვითარების გათვალისწინებით, რომ ჩვენ ეპიდვითარება მართლა კარგად და წარმატებულად დავიჭირეთ. აქაც მიზეზი სრულიად მარტივი და განჭვრეტადია. საქართველო არ ატარებს, არც აქვს საშუალება, რომ ჩაატაროს იმ რაოდენობის ტესტირება მოსახლეობაში, რომელიც მისცემდა სრულ მიმართებას, რომ ვისაუბროთ რეალურ COVID ვითარებაზე, რადგან ერთ სულ მოსახლეობაზე საერთო რაოდენობას გულისხმობ, ჩვენ ნამდვილად ჩემპიონები ვართ და გვაქვს შედეგები ეპიდემიის შეკავებისა, თუმცა აქ მოდი ისიც ვთქვათ, რომ
ნამდვილად ვარ ჩემპიონები ეპიდ ვითარებაში სიტუაციაში დაკავებისა, მაგრამ ხსნით რეკორდს მოსახლეობის ყველაზე დაბალი აქტივობით PCR ტესტირებაზე, რომელიც საქართველოს NCD-ის მონაცემებით 3000 აჭარბებს უკვე ყოველდღიურ ტესტირებაზე. ესე იქნება ყოველ შემთხვევაში აგვისტოს თვეში ან 3300-ზე ავა. Და ეს არის ის რეალობა, სადაც ვართ. იმ საზღვრების პირა რეგიონში, რომელსაც ნელ-ნელა იმ საზღვრების გათვალისწინებით, რომელსაც ნელ-ნელა ხსნით და შედარებით ვარბილებთ კიდევაც რეგულაციებს, რაც მცირე ჟანგბადს აძლევს 40 გრადუსიან სიცხეში, სრულიად გადამწვარ ქართულ ეკონომიკას. ამასობაში კიდევ ერთი ქვეყანა აცხადებს და ხსნის საზღვრებს საქართველოსთან, ეს შვეიცარია. ამ განცხადება საქართველოს შვეიცარიის საელჩო აქვეყნებს და ინფორმაცია განთავსებული არის მიგრაციის საკითხებში სახელმწიფო მდივნის ოფიციალურ საიტზე. მითითებულია, რომ ეს გადაწყვეტილება შეიძლება შეიცვალოს საქართველოში კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებული მდგომარეობის ცვლილებიდან გამომდინარე. მე შეგახსენებთ, რომ შვეიცარია არ შედის იმ ხუთ ქვეყანაში, ვისთანაც საქართველოს საზღვრები უპირებოდ გახსნა, ანუ საფრანგეთი, გერმანია და ბალტიის ქვეყნები. ამასთან დღეს საქართველოსა და შვეიცარიას შორის არც პირდაპირი ავიამიმოსვლაა და არსებული მდგომარეობით ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა ცხადია არც აგვისტოში იგეგმება. და არ ვიცი ხარ თუ არა საქმის კურსში, რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით საქართველოში საქმიანი ვიზიტით ჩამოსვლა მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან შეუფერხებლად არის შესაძლებელი. ეს ვიცით, მაგრამ აუცილებელია ვიზიტორმა წინასწარ სპეციალური აპლიკაცია შეავსოს და ვიზიტის შესაბამის დარგობრივ უწყებასთან შეათანხმოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ამ ინფორმაციას, რომ საქმიანი ვიზიტით საქართველოში ჩამოსულ სტუმრებს ეკისრება თვალდებულება, როგორც ჩამოსვლისას აეროპორტში, ისე ყოველ 72 საათში ერთხელ საკუთარი სახსრებით ჩაიტარონ COVID-19-ზე PCR ტესტი ან გაიარონ სავალდებულო 14 დღიანი каранტინი, ასევე ცხადია საკუთარი სახსრებით. აღნიშნული არეხებად ევროკავშირის წევრ იმ ხუთ ქვეყნის მოქალაქეებს ბინადრებს, რომელთანაც საქართველოს უპირობოდ გახსნა საზღვრები, გითხარით, რომ ეს არის გერმანია, საფრანგეთი და ბალტიის ქვეყნები. ასევე ცნობილია, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მართველმა კომპანია ტავ ჯორჯიამ უკვე გამოყო სპეციალური ოთახი, სადაც საქართველოში ჩამოსულ ბიზნეს ვიზიტორებს PCR ტესტები ჩაუტარდებათ, რა დრო არის საჭირო პასუხის გასაგებად, რამდენად მაღალია საქართველოში საქმიანი ვიზიტით ჩამოსულთა რიცხვი და ამდაგვარი. სხვა შორის BMG-მ ამ თემაზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს მიმართა და ქალბატონი თამარ გაბუნიას თავაზიანი პასუხები გვაქვს, რომ თბილისის აეროპორტში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ ჰაეროგზით ჩამოსვლელთა საქმიანი ვიზიტორებისთვის PCR ტესტებისთვის გამოყოფილი სპეციალური ოთახი უკვე სრულად ამოქმედა და ყველაფერს დანარჩენს და სრულ ინფორმაციას უკვე ნახავთ BMG-ზე.